საქართველოს ფოსტაში მოკლევადიანი კონტრაქტები პროტესტის მიზეზი გახდა. Პროფესიული გაერთიანების წარმომადგენლები ახალ ხელმძღვანელობას თანამშრომლების სამსახურიდან გათავისუფლებაში ადანაშაულებენ. Ფოსტის ყოფილი თანამშრომლები ქრონიკასთან კომენტარს არ აკეთებენ. Გენერალური დირექტორი კი ამბობს, რომ დათხოვნის მიზეზი კადრების არაკვალიფიცირება და ოპტიმიზაციის პროცესია. Ქეთი ლაცაბიძე დეტალებით. Professional კავშირების საერთაშორისო კონფედერაციიდან საქართველოს პრეზიდენტის სახელზე მოსულია წერილი, სადაც იგივე მომენტი, ანუ მოკლევადიანი ხელშეკრულების გაფორმება არის დაგმობილი. Guy Ryder's 4 წლის წინანდელი რეკომენდაცია დღესაც აქტუალურია. Პროფესიული გაერთიანების წარმომადგენელი ფოსტის ახალ ხელმძღვანელობას დასაქმებულებთან ურთიერთობას უწუნებს და აცხადებს, რომ გრძელვადიანი შრომითი ხელშეკრულებები ერთთვიანი შეიცვალა. Შედეგად მარინა რაზმაძის ინფორმაციით, რამდენიმე ათეული ადამიანი კონტრაქტის ამოწურვის შემდეგ სამსახურიდან გაათავისუფლეს. 2012 წლის 27 ნოემბრიდან ყველა მუშაკს, აქ დასაქმებულ ადამიანს, ყველას გაუფორმდა ერთთვიანი შრომითი ხელშეკრულებები. Და ყოველ თვის ბოლოს ეს ადამიანები ნერვიულობენ და ღელავენ იმაზე, რომ მათ გაუგრძელდებათ თუ არა შრომითი ხელშეკრულება. Professional გაერთიანების წარმომადგენლები ფოსტის თანამშრომლებისთვის ჩატარებული ტესტირების შედეგების გაუქმებასაც ითხოვენ. Დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის პრობლემის მოგვარებას კი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს თხოვენ. ვითხოვთ, ესე იგი, პროფესიული კავშირ შორის ეკონომიკის სამინისტროს მონაწილეობით და კომპანიის ადმინისტრაციას შორის ჩატარდეს მოლაპარაკება და ვითხოვთ გაუქმებული იქნას 20 იანვარს ჩატარებული ატესტაციის შედეგები. ყოფილი თანამშრომლები დღეს ქრონიკასთან კომენტარს არ აკეთებენ. Მათი აზრი კი, ვინც ფოსტაში მუშაობას განაგრძობს, ორად იყოფა. გრძელვადიანი უმჯობესია, ჯერ ერთვიანი. Მე პირადად ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ ამ ერთვიან ხელშეკრულებებთან დაკავშირებით. მომწონს კიდეც, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ უფრო მოტივირებულები არიან ოპერატორებიც, კურიერებიც. Თანამშრომლების სამსახურიდან გათავისუფლებას ადასტურებს საქართველოს ფოსტის გენერალური დირექტორი მიზეზად ლევან ჩიკვაიძე, კადრების არაკვალიფიციურობასა და ოპტიმიზაციის პროცესას ახელებს. რაც შეეხება კონტრაქტებს, ჩიკვაიძე პროფკავშირებს სიცრუეში ადანაშაულებს. ფუნქციას არ ასრულებდნენ, საერთოდ არ მუშაობდნენ ფოსტისთვის. ხო, მე ასეთ თანამშრომელს ვერ დავტოვებ იმ სიტუაციაში, როდესაც ოპტიმიზაცია მიმდინარეობს კომპანიაში. ერთთვიანი კონტრაქტი არ არსებობს. ეს კონტრაქტი, რომელსაც თქვენ ახსენებთ, ეს არის მუდმივ მოქმედი კონტრაქტი. უბრალოდ იქ გაწერილია მხარეების უფლება მოსილებაში, აქვს ორივე მხარეს შეწყვიტოს ერთი თვის დასრულების შემდეგ ეს კონტრაქტი. Professional გაერთიანების წარმომადგენლები ფოსტის ხელმძღვანელობას საკუთარ მოთხოვნებს ხვალ უკვე პირადად გააცნობენ. მხარეებს შორის პირისპირ